გამარჯობა ბავშვებო, დღეს ჩვენ დავხატავთ პლანეტას. სახელი შეგიძლიათ არსებული პლანეტებიდან თავად შეურჩიოთ, რადგან შიდა მხარის გაფორმება სრულად თქვენზეა დამოკიდებული. სამუშაო მასალისთვის დაგჭირდება ტაბახის ფურცელი, უბრალო ფანქარი და წყლის საღებავები, აგრეთვე წრის ფორმა პლანეტის დასაფიქსირებლად. ფურცლის ცენტრში ვაფიქსირებთ წრეს. შემდგომ კი ტალღოვანი ხაზები ცურვის ან შეგიძლიათ გააფორმოთ ზედაპირი. ამით აგება დავასრულე. ფონს დავაფიქსირებთ შავი წყლის საღებავით და შემდეგ თეთრი წერტილებით შეგვიძლია გავაფორმოთ უკვე კოსმოსი. გისურვებთ წარმატებებს და აუცილებლად გაგვიზიარეთ თქვენი ნამუშევრები კომენტარებში. დროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.